გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ინფორმაციით 2.5 მილიონამდე ადამიანმა, მათ შორის მილიონზე მეტმა ბავშვმა უკვე დატოვა უკრაინა. ლტოლვილთა მზარდი რაოდენობის ფონზე, დახმარების მსურველთა რაოდენობასთან ერთად იზრდება ტრეფიკინგის რისკებიც. სამართალდამცავები სოციალური ქსელების დახმარებით აფრთხილებენ ქალებსა და ბავშვებს, რომ სიფრთხილე გამოიჩინონ და არენდონ ყველას, ვინც უფასო დახმარებას სთავაზობს. ბევრი სახი პათოწინადადებაა სხვადასხვა ადამიანისგან. შეიძლება შემოგთავაზონ უფასო დახმარება. ნებისმიერ ქვეყანაში ჩასვლა, ბინა, საკვები, სამედიცინო დახმარება უფასოდ. მაგრამ შეიძლება ტყუილი იყოს. მითხრეს, რომ მხოლოდ ოფიციალურ პირებთან უნდა ვიკონტაქტო. იმის რისკი, რომ ეს მოხდეს, ძალიან მაღალია. ეს რისკი არსებობს არამხოლოდ ქალებისთვის, არამედ ბავშვებისთვისაც. როგორც ხედავთ, აქ ძალიან ბევრი რუმინელია მობილიზებული და მე ძალიან ამაყი ვარ, მაგრამ იმის რისკი, რომ ვიღაცებმა ამ ოჯახების კიბილით შეიძლება სარგებელი მიიღოს, ძალიან მაღალია. მაგალითად, ვროცლავის პოლიციამ განაცხადა, რომ დააკავეს 59 წლის ბრალდებული, რომელსაც ბრალი გაუპატიურებაში ედება. პოლიციის ვერსიის თანახმად, ის თავს დაესხა 19 წლის უკრაინელ ტოლვილს, რომელსაც დახმარება ინტერნეტით შესთავაზა. ჩვენ ვცდილობთ ავუხსნათ ყველას, ვინც მოდის უკრაინიდან, განსაკუთრებით ქალებს და ახალგაზრდა გოგოებს, რომ მიიღონ რაღაც პრევენციული ზომები, მაგალითად, ჰქონდეთ სრულად დამუხტული აკუმულატორები ან ყოველჯერზე დაიმახსოვრონ მანქანის ნომერი, რომელთაც გადაადგილდებიან. პოლონეთის საზღვართან საფრანგეთის ელიტური სამხედრო ძალების ყოფილი წევრები მოხალისეობრივად იცავენ ლტოლვილების უსაფრთხოებას და ადამიანებით მოვაჭრეების გამოვლენას ცდილობენ. ცდილობთ ყველას დავაკვირდეთ და გამოვავლინოთ, ხომ არ არიან აქ ისეთი ადამიანები, რომლებიც ცდილობენ ქალებით ვაჭრობას სექსუალური ექსპლუატაციის მიზნით. ამ დილით სამი კაცი აღმოვაჩინეთ, რომლებიც ცდილობდნენ ქალთა ჯგუფის ფურგონში ჩასმას. 100%-ით არ შემიძლია იმის თქმა, რომ მათი ხელში ჩაგდება სექსუალური ექსპლუატაციის მიზნით სურდათ. მაგრამ როცა მათთან საუბარს შევეცადეთ, ისინი განერვიულდნენ და მაშინვე წავიდნენ. ჩვენ აქ დასახმარებლად ვართ. ევროპული კომისიის 2020 წლის ანგარიშის მიხედვით, ყოველწლიური გლობალური შემოსავალი მსგავსი დანაშაულებისას $32 მილიარდს აღწევს. მასში ნათქვამია, რომ სექსუალური ექსპლუატაცია მიიჩნევა ადამიანით ვაჭრობის ყველაზე გავრცელებულ ფორმად. მსხვერპლთა საერთო რაოდენობის თითქმის 1/3 ქალია, მათ შორის თითქმის ყოველი მეოთხე მსხვერპლი კი ბავშვი.